tranquilo. Ar dale vine stasri. Dale vine sto. Ege qochaq jazikoro stumarji nadalios jerda mere aha gauzoa isa. Qalu da gale teta ram tsqurvali qopila is zagliki. Ахе, ахе. И, ეხა შენ დალიე სიხარულო, ოჩა. Винда угрена. Цალზე? ოჩახ სიხარ, მაინც кай ბიჭი ხარო დაუთმე. ამდენი წალი ცხოვრებაში არ დაგილევია, მე მგონი ხო უნივერსიტეტში რომ არა წაარწოს. ოჩახ, ჩემო ცხოვრება, შენ ყოფილი ხა кай ძაღლი. Нахе, нахе. Вай მე დაიხალა ბიჭი დაწვაძა. Ძედა წღან რატო ვერ გადავიღე ამდენ თამაში? იმიტომ რომ მათ ველაპარაკებოდი თან და ასეს ყოველწიჭი კამერა. Ძედა ჯაზიკო ისე კარგად მოიქცა. ისე კარგად ამდენ ძაღლებში გაერია. იმას აკნა შინში ეს სავჩალკა ძალიან მოსწონს, იმიტომ რომ დახვით ერთეგივე ენერგია აქვს, ერთეგივე სულელები არიან ორივენი. ეს ყოფილა ერთი წლის სავჩალკა. თან ბექა შეუყარდა ამ სავჩალკას ნამედანი თამასობაში. ხან იმაშობენ, ხან თამაშობენ, ხან თითქოს ჩხუბობენ, მაგრამ როგორ არ ხდება ეს? უი, მე კიდე უნდა მეთქვა როგორ უხდება ჩალკას ვესტი მეთქი, ერთ შენახარ კიდე.